ჩნდება ძალიან საინტერესოა და რეალურად საზოგადოება რა კიდე რაღაცა სხვა ეტაპებს გადის განვითარების და ჩამოყალიბების გარდაებისა როგორც სულიან ერთმანეთს და როგორც სახავენ გეგმებს აქციაზე რაც მე უყურებ მართლა არ ვიცი ძალიან ფილმს გადაიღებ და ადამიანი ისეთ საოცარი დაგეგმარებით ნელ-ნელა თვითონ სწავლობენ რაღაცებს რა შენი დაკვირვებით ესენი არიან ადამიანები რომლებიც უბრალოდ აქციის მონაწილეები არიან ხომ რიგითი მოქალაქეები კი ახალგაზრდები არიან რომლებსაც პირადად მე ან იქრობიყავთ ერთ-ერთ მათგან რომ დავიხიოთ უკან და დამეხმარო მე დავდივდებ არ ვცელებ და ან მეგონა რომ ერთ-ერთი კოორდინატორია იმიტომ რომ არ ყავს ხოლმე კოორდინატორი და ნუ ერთ-ერთი გამოკვეთილი იყო ეს ბიჭი რომელიც რაღაცნაირად კოორდინირებდა რაღაცას და ნუ წამოვიდით აქეთ დავიშალეთ და თანო დღესაც მოლოდნელობის ეფექტები აქვს რაღაცებზე გამომშევრეთ ძალიან საინტერესო აქ მოსვლა აკოსო ძალიან საინტერესო იყო და თან ახუშინ ძალიან ცუდი პრეზიდენტი იყო მთელ ვაკეშის ეს ახალგაზრდებს და მე მგონია რომ ზოგადად ის პირველ მონაკვეთში აი როდესაც და ახალგაზრდებს თქვა ათენე მეღამე უფროსი თაობა უნდა გაიფიცოს ანუ გოლზე უნდა გამიფიცოს ვიღაცები გავიფიცეთ ვიღაცებმა გავაჩერეთ ერთი კვირის თუნდაც რაღაც პერიოდის მუშაობა და გავიფიცეთ იმიტომ რომ თავარი მაგისტრალები უნდა გადაიკეტოს საარტერიები მაგრამ ეს ყველაფერს ეს ახალგაზრდები ვერიზან რომელიც მთელი ღამე ათენებენ ხო უნდა იყოს რაღაცა გრაფიკი რომელიც მიხედვით გვეცოდინება რომ ამ დროს ეს თავობა გამოდის კეტავს ქუჩას ამ დროს ესენი გამოდიან რაღაც მომენტში ვერთიანდებით და რაღაც შეიძლება როგორც ჯარში აწყობილი უნდა ვიყოთ რომ როცა მოდიან ისინი იმათ რაღაცა თავის ტაქტიკა აქვს რაღაც ერთიანად მოდიან ჩვენ უნდა გქონდეს იმპროვიზაციების და რაღაცა საინტერესო გადაწყვეტილებების რაღაცერად მე ასეთი შტაბეჭლება მქონდა დღის და დღეს რომ მოვედი აქცია ჯერ შეკრებილი არისო რომ ტაქტიკას თვითონ სპეცრაზ მიცვლი და ერთ დღეს ალყაში მოაქციეს ახლა უფრო ადრე დაიწყეს დღეს კიდევ უფრო ადრე წავლი და ადრე დაიწყეს რომ ადრე დავშლიყავი და ადრე წასულიყავი აქეთ ხარესაც არ უჩივიან სტრატეგიების თუ ტაქტიკების აქეთ ძალიან კრეატიული ადამიანები არიან შეკრებილი იქ ვერ ვიცი ხა კრეატიულები რო არიან აქეთ მართლა კრეატიულები არიან იმიტომ რომ ფოთლების და შესაგროვებელი რაღაც ჰაერის გამშვები აპარატებით იყო დღეს მოსულები და იმ დამთავრებული რაღაცა კი ბატონო გადასარევი ამბავი იყო აი ცოტა ეგ ძალიან საინტერესოა მაგრამ დღეს ვაჟა სიაძეს მე უსმენდი ცოტა შოკი მქონდა იმიტომ რომ რაღაცა შეწუხებულები რო არიან რაიოსერაფის ნეუტრო არასწორ მხარეს ხართ ადამიანები რომ ამ ქვეყნის მოქალაქეებს მოუწყეს გადატრიალება კონსტიტუცია დაურღვეს და პოლიციელი ხო ხართ თქვენ ხო გევალებათ რომ დაიცვათ ქვეყანა დააბრუნოთ კონსტიტუციურ ჩარჩოებში და თქვენ აქეთ გვებძვით ჩვენ იმის მაგერ თუ ჩვენს გვერდით იდგეთ და ჩვენთან ერთად იბრძოლოთ და დააბრუნოთ ამ ტერორისტებს წაართვათ და გამოუშვათ ამ პარლამენტიდან აი ესენი არიან თვით მარკეტ ტერორისტები რომლებიც იბრალებენ რომ არიან მთავრობა და არ არიან ლეგიტიმური ადამიანები არიან და რატო ემსახურება პოლიციან რომელიმე სამართალდამცავი მე არ ვიცი ან გინდათ რომ იყოს ყაჩაღები გინდათ რომ იყოს ტერორისტები და მე როგორ თხოვენ მოქალაქეებს რომ მათ პატივისცემენ მე არ ვიცი როგორ ნაცე პატივი ადამიანს რომელიც მოძალადეა რომელიც ტერორისტია და რომელიც არის მატყუარა აი ნანკა ბოლო კითხვას დაგისვამ როცა ამ პროცესზე ფიქრობ რას ფიქრობ დიდი ხნის ბრძოლა რამდენიმე დღის თუ რამდენიმე კვირის ან შეიძლება უფრო მეტი აი ქართულ ოცრებას თუ დავაკვირდებით სპეცრაზმი შესაძლოა იღლება თუმცა თავად ქართული ოცრება ამბობს მოდით დამელაპარაკეთ მე მართალი ვარ და აგიხსნით და ასე შემდეგ ჯერ უკან დახევის რაიმე რაშია ქართული ოცრება მართალი ოდის იყო რამე შემართალი არ მიგულისხმეაო წაკითხულის გააზრების პრობლემა და გადმოცემის პრობლემაც აქვს და ზოგადად სერიოზული პრობლემები გააჩნიათ ალბათ მაღალი IQ-დან გამომდინარე რაღაც სხვანაირად მეტყველებენ არ ვიცი მაგრამ სერიოზული პრობლემები აქვს საკითხის გააზრებაზე არა ჩვენ მოსმენილი მოვისმინეთ რაც ქვეს და 78 მუხს როგორც ერთშია ნახევარი წლის განმავლობაში როგორც უისმენ სხვადასხვა გადაცემებში რომ პრობლემას წარმოადგენს ესეც ნახეთ და ну, არ ვიცი, შეიძლება მათ ძალიან დაბალი წარმოდგენა აქვს და ცუდი წარმოდგენა საკუთარ ამომრჩეველზე. თადღაც შეიძლება ხანდახან ვეთანხმები კიდე ციცეთებს აჯერებენ, მაგრამ ძალიან დიდი ბოდიში კრიტიკული აზროვნება რომ გაგვაჩნია, წაკითხულის გაზება არა, უბრალოდ ჩვენ ძალიან ბევრჯერ ნახეთ თქვენი წვილი მოვისმენ და არ ვენდობთ. არ ვენდობთ არც ერთ მათ გადაწყვეტილებას, არც ერთ ასპექტში, ამიტომ მე მგონია რომ საერთო არჩევნების მონაწილეობის უფლებაც არ აქვს. აი ახალი არჩევნები ხო გვექნება და მათ არ აქვს უფლება.
ძალა, რომელიც კონსტიტუციას არ უკავს თან რამდენჯერმე არანაირ მორალურ უფლება არ აქვს მარჩენებში მიიღოს მონაწილეობა, ის უბრალოდ ადგეს და წავიდეს. ან ციხეში, ან არც სასამართლოს დავიბრუნებ და ადეკვატური სასამართლო გეთქმა, მე გადაწყვეტა ის ალბათ რა მეტი ეწავთ. დღეს ეს ლეგიტიმურები არ არიან და არიან ყაჩაღები ჩემს მეტად. მადლობა.